ხოთ მიესალმოთ ჩვენი სტუმარია ნაციონალური მოძრაობის წევრი დეპუტატი გიორგი ბოტკოველი. მოგესალმებით. აა ცოტა ხალისი შემოიტანა თეომამ თავის მუსიკით, თორე ბოლო დროს ისეთი ამბები ხდება. ხანდახან ეს პოზიტივი საჭიროა გიორგი. ხანდახან. კი. როგორ ახერხებ ძმაო? რა ხდება? პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადო რომ მოხვედი ჩვენთან, იმიტომ რომ ვიცი რომ საგიჟეთში ხარ ალბათ, ისევე როგორც სხვა პოლიტიკოსები ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე და მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან, უკვე მეორე ცხოთა შორის. როგორ ახერხებ? რა ვიცი, უძლებს და ემზადებით გამარჯვების სხვა უფლება არ აქვს. წინ დიდი ამბებია რა. გილოცავ ძმაო, შენ დიდი ამბავი გაქვს პარტიაში, იმიტომ რომ ახალი თავმჯდომარე გყავს თინა ბოკუჩავას სახით. და აი პირველი რაც გავიფიქრე სხვათა შორის ეს ამბავი რომ გავიგე რომ ხაბი არის უცხუბში. სწორი გადაწყვეტილება მქონია მე ეს რა, თინა როა, იმიტომ რომ ხაბი არის უ ფიზიკურ დაპირისპირებებში, ჩხუბში, დავითარებაში და ნუ მოკლედ სუშარშია ეს კაცი და თინა უფრო აი სიტყვით ტიპი, ანუ სიტყვით შეუულია რომ დააგდოს ადამიანი და ნოკაუჩი ჩააგდოს. არ ფიქრობეგრე? კი, ძალიან ყოჩაღია. სხვათა შორის ეხლა ცოტა დამაგვიანდა თქვენთან მოსვლა, შეხვედრა გქონდა თავმჯდომარეებთან და ისეთი რა, მე მგონი ესეც საჩხუბრად ემზადება უკვე. თინა? კი, ძალიან მოტივირებულია ყველაფრისთვის და თან ახლა პირველი ქალი თავმჯდომარეა ნაციონალური მოძრაობის ისტორიაში, სხვათა შორის ძალიან საინტერესოა და იქნებ სიმბოლურიცა. ესეც კი, გამარჯვებისთვის სხვანაირად როგორ უნდა მომემზადოთ. აი, მოდი ხა, კახელი კაცი ხარ, მეც კახელი კაცი ხარ. ესედაც საგიჟეთი ხდება დასამალი არის, ალალად მითხარი ხარა. თინა ჯობია თუ ხაბე? ოღონდ არ გაგიბაზებ, აი ჩვენში დარჩებაც მო რასაც თქვი, აქედან პონტი არ არის. გააჩნია რა შემთხვევაში. ესე ორივე გაგები არიან და ორივე აქტიურია და ისე ხაბეც არსად არ წასულა პრინციპში და ხაბეც თავმჯდომარე იქნება, ოღონდ პოლიცაბჭოსი ეხლა რა და ა ყველა მოგებული. სხვათა შორის ისიც პირველი შემთხვევაა, როდესაც პარტიიდან წავიდნენ, ჯერ ბაქრაძე წავიდა, მერე ზურაგირჩ ჯაფარიძე წავიდა, მერე აღმასრულებელი მდივანი იყო, მერე მელია წავიდა, გრიგოლ ვაშაძე წავიდა, ყველა სხვა პარტიაში წავიდა და პირველი შემთხვევაა ხაბე ისევ იმ პარტიაშია და ისევ თავმჯდომარეა, როგორც პოლიცაპტესი. იქნებ ესეც რაღაცა სიმბოლური ამბავი. ხაბე ხომ არა, აი შენზე მაინტერესებს რა, შენ რომელ კატეგორიაში ხარ? ნაცემებში ხარ თუ საცემებში? ჯერჯერობით საცემებში. საცემებში? კი. აა, ხორ შეგიმჩნევია იქნება? არა, არა, მაგრამ მოსალოდნელია ეხლა ყველაფერი, მაგრამ ჩვენც ეხლა მომზადებულები დაუხდებით ეხლა, ფლათ ისე არ ვართ რა. სხვათა შორის მე ვფიქრობ, რომ ციცაკის სპრეი უნდა შევიძინო რა. რა იცი რა ხდება? არა, ისე ხო შეიძლება. საქართველოს იყიდება ციცაკის სპრეი. კი, და საკმაოდ დიდი მოთხოვნილებაა სხვათა შორის. ვა, ხო. და ნაკეში. მე გამოგიგზავნე ჩვენ გვაქვს, შემოვიტანეთ ეს. კახური ციცაკის სპრეი. კი. ტიპა ციცაკა სვეძა ხემაგისგან არა, არა, მეგრული ციცაკის სპრეი. აა, ახალ სოფლის ბაზარში აი ეს ტიპა ციცაკები იყიდება, კი, ალბათ გინდა. კი, ფერადი. კახელი თუ არა მაგალითად ცოტა თუ იცი ეს არის ტიპა ციცაკა. აი მაგალითად შენ იცი ტიპა ციცაკა? არის. ხიციცი? გაგიგია? არის. შენ ხო იცი ხიციცი? კი, ხიციცი მეორე არის. აი სანქციებზე ვილაპარაკოთ, ახლა სანქციებმა ერთი ამბავი შემოიტანა და კინახე ხა. და დღეს ჩავარდა ხალხი. რა ხო, მაგრამ ჩვენ კიდე დამატებით სანქციები დავაწესეთ, კახური სანქციები ამ 84 დეპუტატისთვის. ოღონდ როგორ არის ახლა, იცი, მანდ ვინც კახელები არიან, იმათ უფრო მკაცრი სანქციებია და ვინც კახელები არ არიან, იმათთვის აი ნებისმიერ სუფრაზე, სადაც მოხდებიან კახეთში, ხაშლამის სინი არავინ არ უნდა მიაწოდოს. დეპუტატები აი კრძალათ ამათ ხაშლამის ჭამა და აი დეპუტატები, ვინც არიან კახელები, თვითონ სხვათა შორის პარლამენტის თავმჯდომარეც კახელია, იქ ეს ქადაგიშვილი, სამხარაული ესენი, მაგათ სადაც ხაშლამა იხარშება, ქვაფშიც არავინ ჩაახედებს. აა, ხედავ შენ როგორი ეს უფრო მკაცრი სანქციებია, ეს მაგრამ კახელი კაცისთვის ეს ახლა განსაკუთრებით იმათთვის სერიოზული სანქციებია. სერიოზული, ასაბარგო. აი მაგას ვიძახი რა, ეს დასავლეთის თუ რაღაცა ისეა, რომ აი ეს არათ მო თუ სანქცია საწესებო ეგრევს. ო, ხაშლამას არ მოკაცრი და დამთავრდა. და თუ კახელი ხარ, ქვაფშიც არ ჩაგახედი. აბარა. ქართულ კარტიაზეც მომდი ერთი ორი სიტყვა თქვათ. თქვენ ხო მოაწერეთ ხა? კი, მოვაწერეთ. აი ორ სიტყვაში რო გითხრა რა, ოღონდ ახლა მართლა ისე ორ სიტყვაში რაც მოკლედ რა არის ეს ქართული კარტია? რომელზეც ახლა რო გითხრათ რომ თქვათ ბოლომდე გავიგეთ მეთქი ვერა, მაგრამ ახლა რა ჩემ გწერა, ისეც არ გამოვიდოდა. მაგრამ
ფაქტია, რომ რაღაცა არის ისეთი, რომელიც ერთობას უბიძგებს და ამიტომ ეხა თუ რამე მნიშვნელოვანი დღეს ერთობაა და თავარი ინიციატორებიც ჩვენა ვართ ამ ერთობის, მაგრამ ნახოთ რა გამოვა. კი ბატონო, ისე ნუ ეხა არჩევნები რომ მოდის, ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ეს არჩევნები რომ ისტორიული არჩევნებია, ეგეც ყველამ ძალიან კარგად ვიცით და თქვენ რა სტრატეგია გაქვთ ეხა პარტიაში და საპირებთ ასე ვთქვათ. უფასო ფულის დაპირება არ გაქვთ? არა, უფასო ფულის დაპირება არა, კი ნახეთ ვინ დაპირდა და როგორ გადააგდო ხალხი და მაგაზე გამახსენდა მაგ დაპირებებზე. 2012 წელს ხოსტიქია იყო კახეთში რა, სეტყვა მოვიდა ქარიშხალი და ბევრი სახლები გადახადა, ვენახები გაუნადგურა ხალხს და ჩვენ მაშინ სახელმწიფომ დაურიგეთ 1500 ლარები თვითო ოჯახს და პლუს რაღაც პროდუქტის პაკეტები და ბიძინა ივანიშვილი შეპირდა რომ უნდა აგაშენოთო, მე მომეცი თხმა და ყველაფერს გავისვამოთ. მართლა პირველ წელს 2012-ში როგორც კი მოვიდნენ ეგენი, პირველ წელს მართლა დაარიგა ფული რა ამ სეტყვით დაზარალებულებზე და ზოგს საკმაოდ დიდი თანხა გამოუვიდა, ზოგს 5000, ზოგს 6000. პირველი წელი იყო, იმისფერი არაფერი არ დაურიგებია. ხოდა საინტერესო ის არის, ხა ეს ფული ხო გაუთავდა ხალხს, რაღაცა უნდა ექნა რა და ბოლოს ახლა კახელმა კაცმა ხო უნდა მოიფიქროს რაღაც ახლა და სეტყვაც საარში ყო გახდა. მეზობელი მეზობელთან მიდიოდა და მოიტა სეტყვამდე 1300 ლარი მასეს. კომპლექსი სამასიური მასისტიკაა. აი, ახლა უცნებ არახან ახსენე, უნდა გითხო რომ აი როგორი ურთიერთობა გაქვს კოლეგა დეპუტატებთან? აი დავიჭერავ ახლა, არ არიან უცნებაში ისეთი ადამიანები, ვისთანაც ერთად, ну აი შეიძლება რაღაცებში გაპევრა მიშელთან ხმობდე, მაგრამ აი ნორმალური ტიპია, ამე რო იყოს დაჯდები, კეიფებ მასთან. არა, აი სხვათა შორის სიგარეტსაც ცალცალკე ვეწევით რა. უკან არის მოსაწევი ადგილი და აქეთ ქოცები ეწევიან, აქეთ ოპოზიცია ეწევა. და კარები იყო იმის მეტალოპლასმასის კარები და როგორც კი ეს აქციები დაიწყო, იქაც რეშოტკები ჩასვეს. უკვე რკინის დისოსებია იქაც და ასე შორიდან თუ დაველაპარაკებით, თუ რამე ისიც დალაპარაკება, ეხლა კაი საქმეზე არაფერზე არ ვლაპარაკობ. დისოსებიდან ურთიერთობა. საჭირო თანხები როგორ არის? ანუ იქაც ეგრეა თუ ოპოზიციის ძალზე? ესა პოლარიზება ეგ არის რაღონია. მოდი ხა ჩვენი პირამიდის წერვალზე ვისაუბროთ, ბატონ ბიძინაზე. იცნობ ბატონ ბიძინას? არა და არც ამ აქსურულის შორის, არა. როგორ? არა, არ ვიცნობ, რა ეს შორიდან ყავს დანახული რა. შორიდან? კი. როგორია? აი, ნახე, პროფესიით შენ როგორც ვიცი, გიორგი ხარ, მათემატიკის სპეციალისტი, ხო ესე? კი, კი, კი. გამოგადგა საერთოდ ეგ პროფესია? კი, როგორ არა, ეხლა ბავშვების მომზადებაში ფულს არ ვიხდი. ეხლა კომაროვში ჩააბარა და მეორე წაბარებს რა. შენ მომზადებული? კი, აბა ეხლა სწორად უნდა გამომზადებდი. ისე მასშტაბებელი მიწერია მათემატიკის და ერთი სახში ვამალე. დიპლომში ესე მიწერია, კი. მაგრამ პოლიტიკაში რაღაცა გამოგადგა კაცო. ო, რაღაცას მეკითხებიან ხოლმე, როცა უკვე აი დაანგარიშება რაღაცა პროცენტის გამოყვანა და ასე შემდეგ, მაშინ რაღაც ჩემს აზრს ითვალისწინებენ. აი ეს არჩევნები იქნება მაგარი აქტუალური ეგ. კი. რამდენი პროცენტი და როგორ. მაინც მოდი აი, ხო იცი, ხშირად პოლიტიკოსებს ალბათ ქუჩაში გაჩერებენ ხოლმე და გეკითხებიან ეს მადაღებული ისო არის რა, გეშველება რა მე და აი ჩვენს გვიყურებს აგერ ხალხი და დარწმუნებული ვარ იმათაც ექნება ჩვენთან კითხვა. როგორ ხარ? იმედიანად ხარ განწყობილი? აი რასულის კვეთებით? არა, რა თქმა უნდა, როგორ არ გეშველება კაცო, თავარია ხალისი არ დავკარგოთ ბრძოლის და არც იუმორის, ყველაფერი ყველაფერი ერთმანეთში უნდა აურიოთ. აი დღეს რომ მოვდიოდი, ერთ ჩემ მეგობარია, სხვა შორის შენი გვერდზე სოფლელია რა, ჯიკანს ამბავი გამა, არა არა, გავაზელი ცოტა აქვს, ცოტა აქვს, აი ჯიკანს რო ჩაივლი, მე გავაზია, ხო იცი? თავის ამბავს მიყვებოდა ამას წინათ, რომ იმაში ყოფილა мама ჩემსო, იმაში იყო ძასულიო რაღაცა ვენახშიო და მინდურის სოკო დაუკრეფია, ხო იცი სოკო ძალიან? ხო. მოწონთ ჩვენთან, მარტო ხაშლამა და მწვადი კი არ არის, სოკოც ძალიან მოსული ამბავია და სოკო მოუტანიათ სახში, მივიდნენ, შეწეს ეს სოკო რაღაცა და რაღაც ერთმანეთისკენ ეწევიან ამ ტაფას რა, შემწვარ ტაფას. მოდი, ჯერ შენ შეჭამე, არა შენ შეჭამე, არა შენ შეჭამე რა ოჯახის წევრები და ბოლოს გაიხედეს კატა დარბისი ქვე და მოდი კატას ვაჭამოთო ცოტაო, ერთ ნახევარი საათი დაველოდოთო და რაღაცა იქნებაო რა, მე შევხედოთო და მე ჩვენ ჭამოთ.
აჭამე სამკატას ატა დარბის ჩვენივრად გავიდა ნახევარი საათი მიადგნენ და მაგრად იქეიფე სამსოკოზე. მორჩნენ სოკოს ჭამას და გაიხედეს და ეს კატა კრუნჩხვებშია ჩავარდნილი, ამოყირავებულია და დაბლა ხოხავს. აბა წამოხტნენ ბავშვებს მოკიდეს ხელი თუ ყვარლის სამტყოფოში გაიქცნენ. თუ რამე გამორეცხვა შეიძლებოდა ზონდიდან დაწყებული კლიზმით დამთავრებული ყველაფერი ჩაიტარეს რა და მოვიდნენ ეს უკვე ზოგს 2 კილო აქვს დაკლებული ზოგს 3 კილო მივიდნენ სახლში და შეიხედა სახლში და კატას 6 კნუტი აქვს დაფული რა ჯობიარო მომენად რა კახეთი გიო კარგია კახეთი კახეთი ძალიან მაგარია მე მახსოვს მაგრამ ამ სიტყვა მართლა ძალიან შეგვაწუხა რა. აი გლეხი კაცი შრომას ფასს უკარგავს მართლა. აი გუშინაც ისეთ სიტყვა მოვიდა ჩემთან სოფელში, იყალთოში, იყალთოში და როისპირში, აი კვერცხის ხელები იყო. მაგ ხელა სიტყვა არ მოსულა და ეხლა ვფიქრობთ რომ ვისკზე ხო არ გადავიდეთ პირდაპირო. ყინული მაინც გვექნება უფასო. ეგრევე ვინ აღარ არის ეს? ჩემო, ეგრევე. არა გეუნე მომენად რა კახეთი. ჩვენ ხო ეგეთი მწვადი მე მგონი დედამიწაზე არ არსებობს და სხვათა შორის რამდენ ადგილასაც არ ვიყავი თბილისში არის ერთი პრობლემა რა სადაც არ მიდიოდი ყველგან მეუნები ხომ რა მაგრამ წვადი მინდა სულ ეუნები რომ მეთქი ბიჭო ცხიმი კონდეს არ უყვართ აქ ცხიმი თან ახლა მე ხო ვაკეში ვცხოვრობ და ვაკეში თუ ხო გამორიცხულიაც მაგ ცხიმიანი მოგიტანონ იმიტომ რომ მე ცხიმი საჩეული ადგილი ცხიმი არა მე სვაც თუ ცხიმი არა კიდე და ხა კიდე ის ტენდენციები ხო არის ყველაფრის მოდერნიზება და უკვე მწვადი კი არა ან ელ მწვადია ან მწვადუკა მწვადინიო ნინი მწვადი რაღაცა მწვადი და არაც მაგრამ კახეთში იციან ყველაზე მაგარი მწვადი აი ჩემ მეზობელი დაハマდა თუ ხა გიყურებს ყველაზე მაგარი მწვადს აკეთებს ეგ ხო და მომენად რა იმიტომ რომ აი ხა სხვათა შორის ეხლანდილ სიტუაციას მაგრა უხდება კახეთში რო ის ფრაზა ქონათ რა ამ დროიცი ამბალ ხო აი ეგ ის ახლა ჩვენ ოღონდ აი რთველიანობის პერიოდშია ყველაზე გემრიელი მწვადი რა და მაგ დროს რაღაცა პერიოდი უდგება ღორის ხორცს და ძალიან გემრიელი მწვადი გამოდის და რთველში კიდე ყველა საღამოს უკვე მწვადზე ამბავი და რთველის თან ხო რიგებია ეს მიდიან რიგში დგანან რავი ზოგი 100-ია ზოგი 120-ია მთელი დღე უნდა იდგეს საღამოს რომ მოვა რა დროს გინდა იყოს წვადი მაინც უნდა შეიწვას რა ელოდება მთელი მუშები დაკრიფეს წაიღო ამ კაცმა ჩასაბარებლად ელოდებიან სუფრასთან არჯდებიან ხან შუაღამისას უწევთ და შარშან ვაჩნაძიანის ქარხანასთან იყო დიდი რიგი რა ერთი 200 მანქანა იდგა რა და ერთი ქიზიყელი კაცი ხა მანდისია რომ იქ ქიზიყიდანაც მანჩა სადაც ღია ქარხანა იქ მეაქვს რა და ჩამოვიდა და 110 დგას რიგში და რა უნდა ქნას ახლა იქ სოფელში ელოდებიან წვადი უნდა შეწვან ურეკავენ აწუხებენ ჩამოდი ხო არ გადაყრის ამ ყურძანს და რაღაცა უნდა მოიფიქროს და მივიდა და იმათ ეუბნება რა წინ ვინც არის რიგში რომ კაცურათო რა ერთი პრობლემა მაქვსო და ყველამ უნდა გამიგოთო და რაო კაცო თქვიო და ჩემი ცოლიო მეზობელთან მღალატობსო მგონიო და ეხლა მაქვსო ინფორმაციაო რომ ეს ჩემცოლთანო მეზობელია შესულიო და დიდამ ბავშიაო და უნდა გამიშარო რა თქოე აი გული გამისკებაო და რა სამოფო ბიჭო წამოდი შედი ესეთი პრობლემა გაქვსო შევიდა ააყირავა დაცალა ეს ყურძენი ჩააბარა გამოვიდა და ესე ხელი გადმოდო მანქანას და ეხლა მეწავალ ჩემცოლთან დავწებიო და თქვენ ცოლებთან ვინ დაწებაო ამაღაბო ის თქვენ არ ყიეთო კი ვა, ესე იუშენ თუ არ ვწდები, მან სანკანელი იყავი. კი, კი, კი. კავენში ქსეზახენი. კი, აი თქვენ ბიჭებთან ერთად აქ დღეს ვნახე რამოდენიმე ძველი მეგობრობა გვაქვს ერთად თამაშობდით. ალეკოსთან მე აქ რუბრიკა მაქვს ყოველ გადაცემაში ალეკო მალხაზიშვილი ნავახსენო. გადახტილია კაცფული ხრა გავაკეთე. ალეკოსთანაც კი, რა თქმა უნდა. კი, კი, კი. ჩვენი გუნდი გქონდა, ის უნივერსიტეტის გუნდში იყო და იქით ხო არ წასულ ხარ შენ რუსეთში? არა, სოჩაში არ მითამაში. მაგათ კი. ხო, მაგათ კი კაცო, ეგენი ზელენსკის იცნობენ. მეც ვიყავი ნაკრებში, ოღონ ჩვენ არ მოგვიწია იქით რა. ჩვენ უკვე დამოუკიდებელი საქართველოს ნაკრებში ვიყავი. ისე სხვათა შორის აი ხშირად რომ მიდის ხოლმე საუბარი რუსეთი, საქართველო, რუსეთის დამოუკიდებლობები საქართველოსთან დაკავშირებით რომ აი მარტო ხინკალი, მწვადი, ხაჭაპური, ჩერნაჟოპი, სათი. საკმაოდ კაი გუნდი ყავდა სხვათა შორის საქართველოს. არა, საქართველოს კი. აი ამადები. ხო. კი. და ეხა კაი რამე ახსენე, ფაგეთ კომაკესი. რატო ამბობ ხე ამ ისტორიას ატუყვები. სხვათა შორის ალეკო იყო თავის დროზე.
რო იქ რო ჩავიდნენ, მოკლედ დადგეს რაღაცა სკეჩი რა, გააკეთეს, რომელიც ცოტა სხვანაირი იყო და ესეთი ტიპიური ქართული, ნუ ქართული იუმორი იყო, მაგრამ ესეთი ტიპიური არა რა. ხო და უთხრეს, ვა ეგეთი სკეჩი გვაქვს, ეხაო და ნუ ეს გინდა გავაკეთო და ეს მასლებობით გას უყურებს და ეუბნება რომ вы знаете, не надо, ეუბნება. У нас любят туповатых грузин. ანუ ცოტა სულელი ქართ, მე ეს იმას არ უნდა გაცდე რა. ანუ იქ რო ჩადიხარ, უნდა თქვა, ვისაკო, ვისაკო გარახ, მაგაზე იხუმრე. მაგრამ აი იქ რაც უკვე ცოტა განათლება და რაღაცა დათობაქრაძეც მაგუნჩი იყო, აი დათობაქრაძე. დათობაქრაძე. კი, აბა ყურისებიდან მღეროდა, კი, აბა. მანდ იყო ესე რომ მომღერლების ჯგუფი ცალკე იყო. ხო. რო ესენი რო წინ ხაზი იდგა და ესენი მღეროდნენ, ამათ ხო ჭირდებოდათ ბანი რაღაცა რა, ხო, მუსიკალურ ნომრებში და ესენი კულისებიდან და კულისებიდან მღეროდა, კი. აი და მოდი, დოლოში უნდა, მოდი კიდე რას გითხრა, ვიცი? რამე საყვარელი ხუმრობა თუ გაქვს ამთავრობაზე? ან ნებისმიერ ამთავრობაზე აღარ მეხუმრობ. აღარ ხო? არა, არა. ეხლა რომ ჩვენ კიდე ამაზე ხუმრობა გავაგზავნოთ, დაუღუპავთ ქვეყანას. კი, აი ეს აჭრელებული მთელი ფეისბუქის რაღაცეებით რა. კი, მაგრამ ეხლა ეგ ხუმრობა არ არის, ეგ პირდაპირი გაგებით არის ყველაფერი. თუ იმათ ხუმრობა გონია ძალიან შეიძლება. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვდით ჩვენთან და ერთი რამე მინდა გთხოვო, თუ შეგიძლია რომ ისე დაემშვიდობა მაყურებელს, რომ აი ეს გადაცემა ყველამ ნახოს. ნუ ეხლა აქ ლაივში ვართ, მაგრამ YouTube-ისთვის. ხო, მაგრამ ყველამ რა შემიძლია ერთი თქვა რომ ნაცებო უყურეთ, საკმაოდ ბევრი არიან YouTube-ის რო ჩავაგდოთ. მოკლედ, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ძმაო, ვიცი რომ ეხლა ძალიან დაკავებული ხარ, მაგრამ მაინც ჩვენთან მოხვედი, ამისათვის მადლობას მოგახსენებ და ჩემზე უფრო ადრე კახეთში შენ მოხვდები, ამიტომ მოკითხავ მთელ კახეთს, აქედანაც და შენგანაც. ხვალ მივდივარ ხაშლამას წამოგიდე. აი. მადლობა გიორგი, მოწოველი.